საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო და სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტო გადადის სამედიცინო-სოციალური ექსპერტიზის შედეგების ელექტრონული ჩანაწერების სისტემაზე. ელექტრონული ჩანაწერების სისტემა არის პაციენტზე, სამედიცინო დაწესებულებასა და ექიმზე ორიენტირებული მარტივი და ეფექტური სისტემა, რითიც მიიღწევა შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირების და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების დაუყოვნებელი ინფორმირების შესაძლებლობა. შშმ პირებისთვის დროის დაზოგვა. შშმ პირისთვის სწრაფი და მარტივი ხელმისაწვდომობა, მისი სამედიცინო-სოციალური ექსპერტიზის შედეგებთან დაკავშირებულ სრულ ინფორმაციაზე. სამედიცინო დაწესებულებისთვის დოკუმენტ ბრუნვასთან დაკავშირებული დანახარჯების შემცირება. Expertizis შედეგებისა და შშმ პირების თაობაზე უწყვეტი, დროული, სრული ინფორმაციული სისტემისა და ერთიანი მონაცემთა ბაზის შექმნა. Პროცედურების ოპტიმიზაცია, გამარტივებული ადმინისტრირება და სამედიცინო პერსონალის დროის დაზოგვა. Პროექტის ავტორია სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტო. Გისურვებთ ჯანმრთელობას.